სალამ მეგობრებო, დღეს მე მეტრო და კომბო ჩემი ახლობელი მეგობარი, სალამი, გადავიღებთ ახალ ეპიზოდს სერიალს სახელად ჰაკერი და აბა ჩაუჯექით, იმედია მოგეწონებათ. ვახ, ჩემი სადა ვართ ბიჭო? გადავრჩით? ვა, ჯიგარ, ო ფეხი ძალიან მტკივა, ტყვია გამარტყა იმან. ბიჭო, მართალი იყო ის ბომჟი. მე მგონა გვატყუებდა. რაღაცებს ბაზრობდა. აუ, ჯიგარ, ჯიგარ. საჭმელიც დაგითრია. მასეთი რამდენი ხანი ვიყავი გათიშული? დიდი ხანი ძალიან? არა, კიდე კაი. ოხ, ჩემი. კაი, მალე მოვედით. აბა, დაიცა. აბა, ნახოთ რამე ახალი ამბები ხო არ არის მაგის შესახებ. ხო, ძალიან გაგვიმართლა. კიდე კაი ისე ყავდა თავის მცველები და ისინი. მანდ. დაინახე რამდენი არმორი იდო? ხო, ვიცი. დაიცა news მაფია დაბრუნდა იმე ხო მეტრო და იმას ავტვირთავ ფოტოს. ფოტო ხო არ გადაგიღია? იმათი. ბომჟ მეტი ეცოდება მათზე ხვალ მოვიძებთ და ახლა დავისვენოთ. ხო, ბაზარი არა, გეთანხმები. დაიცა, ავტვირთავ იმას ფაილს უცბად და ეგა დავწვევი. აა, გაიგზავნა. კაი, ეგა. დაიძინე. ძინებს აბა შენც. ჩემი, რა კარგად მეზინა. ჩემი ძირს გამეღვიძა. ძმა, ძირს ვეგდე, ისეთი გათიშული ვიყავი. მაგაცი თავი მტკივა ძალიან. რა ცუდად დაღვარტყი, ამაზე დაღვარტყი ამ ამოწეულზე. კი, სიმართლე გითხრა, უკეთესად მაქვს. წამა გავისეირნოთ, ის მოვინახულოთ. ბომჟი, მოვუყვეთ რა მოხდა. იქნება მეტი რამე იცის, მაგ დაგწირაკვა მაგან. წამა მანქანით გავიდეთ, თორე ფეხი ისე მტკივა. სად არის? არ არის ძმა აქ. რავი, ძმა რა ადგილას არის, სად იქნება ხა ეგ? რა ვეძებოთ? ესე უკან ხო? ძმა, ეს გიჟია. შენ გიჟი ხო არა ხარ ძმა? აქ რა გინდა ძმა, ავტობუსი თავს იგდინავს? ძმა, რა დებილია ეს? ჩამოდი, თავი არ აკრა. რა უნდა ნაკრა თავი. ჩამოდი ახლა. რა მომისმინე, იმ მაფიაზე მართალი იყავ შენ. და მე და კომბო ნახე. დებილია. აი. კაი, დავბრუნდეთ თემას. მაფია, კაროჩე, მართალი იყავი რა ყველაფერში. ეს პისტოლეტებისთვის მადლობა რა, თითქმის და გავიჭრებოდი რაც საკმაოდ. ხო და რამე სხვას ხო არ გვეტყოდი მაგის შესახებ რა. აი ძალიან გაგვიხარდებოდი საკმაოდ. აი აქ ღამეს ხმა გავიგეთ და ის მოდიოდნენ და წავიდნენ თავის ბაზაზე და ბაზე გავიგეთ სადაც არის. რა პრობლემას გულისხმობ? აა და კარვებს კეტავენ. მაგრამ მაგას ჩვენ კომპიუტერით მოვაგვარებთ. ეს შუა და ესე შუა გზაში ხო არ მაყენებ მანქანა. ხო არ ჩაეძინა ამას ძმა? ხო არ ჩაეძინა? აა ძლივს. შემიძლია, ნახე, ვერც ლაპარაკობს, ამდენი მდალიე ძმა. გიტყორათ, რომ არ დაინახოთ სპორიდან უყურეთ. შორიდან უყურეთ. ნა ძმა ვეღარ ლაპარაკობს. ნახე რას ჭამს ძმა.. ბაზარი არა, აჰა, იყიდე სტეიკი ან რამე. აუ, ეს გიჟია, გაწიე ძმა, მაგას არ გროვებ? კაი, ახლა რამე ბრონზს ან იარაღებს დაგვათრევინებ, გაწიე ძმა, ეს რაც მინდა. კი? ახლა რამდენად მოგცემ, წინა რო გააძვირე. ყველაფერი 50 50 50 დაგიგჯეთ ძმა და ერთი პისტოლეტი მოგვეცი. ამას თავში ხო არა უარდა რა, ასე ძმა. კაი, გაქვს 50-იანი გაქვს? 1.50 მაქვს. გაქვს 50-იანი? კი თუ არა დამიქნი. აა გაქვს. აჰა, ეგ 50 და ეს 50. რა კაი ხარისხი. რა კაი ხარისხი ძმა, რა გაცვიე და მერე თქვი ეგ. სად არის? ნახე. მაგარი მთვრალია ეს ეტყობა. აუ მე აბა რა არის? რებია. ნაგვესუნაში რატო გეწყია? აბა კაი ხარისხისაო. ნახე ძმა, ტყვიები უდევს აქეც. ავიღებ ამას. გამოდი გარეთ და გარეთ მომე. გაგიღებ, გაგიგე. თვალებში რო გაკლია, რო აცე. დაგვიგდი აბა. ძმა! რა იარაღები გაჩნდა ამან? საიდან ძმა? ეს მე არაფერი არ მაქვს, დამიგდე. ორი კაცისაა თუ ერთი კაცის? და ესე ინვენტორში შეგედოს. არ ჩაიცვა, არ ჩაიცვა, ჯერ არ ჩაიცვა. დაგვინახავენ. საეჭვოდ არ უნდა მოვიქცეთ. So მომისმინე. აჰა, ეს შენ აიღე. ნიცა. ეს აიღე და ნახევარი შენ აიღე. So კაი, გაიხარე ჩემო ძმაო და შემდეგში მაგდენი არ დალეო, გაგე? ფულს რო გაძავ, სასწავლში არ დახარჯო, დებილი ეს. და ისა? ვინმე არის? გახედე, გახედე ვინმე არის? ვინმე არის იქეთ, აქეთ. იარაღს ნუ იღებ, დაგინახავენ. არავინ არა? მაშინ ამისიც. წავედით, მალე, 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 მალე. დაიკიდე ამისიც. ჩაჯე, ჩაჯე, ჩაჯე. წამა სახლში. ფუ, აქაც გზაში დაყარა, ყველგან დაყარა. გიჟია ძმა ეს, ყველგან ჯვავს. კაი. ახლა მომისმინე რა, ახლა მოდი. ახ, ჩემ ბაზარი არა, რა კარგად იკარები იყო. ორ წუთი. ხო, ბიჭო ნახე. ხო, ვიცი. მაგიტო ნახე ლეპტოპი წამოვიღე, წამოვიღოთ და ფლეშკა მაქვს, სადღაც შენახული, ახ გავიგო რომელი ფლეშკაა. ჩემი თუ გათმოგვიტანეს. გათმოიტანეს ნივთები? ყველაფერი გათმოიტანეს ვაფშე. კი, თუ არა? კი, კაი, ვნახოთ აბა. ეს არ არის. არ არის ძმა ეს. აქ სად არის? რომელში? აი, აი, აი. ამაში გვაქვს რები ჩაწერილი, კარების გაღება და მასეთი რაღაცები, ხო? კაი, კაი, კაი. გამგვადგება ეს. მიდი, მოდი. ეს გასაკეთებელია ძმა. მოვუყვანოთ ის. ბომჟ გადაუხდით ფულს და რაღაცას გამოახერხებთ, იმედია. კაი, ეს მოდი ჩავიდო იმაში ტყვიების ადგილას. ესე, ეს ბაზარი არა, თორე აქ დიან. მე რა ფულს რაში ვუხდით? რო დალიოს? კაი, წავიდეთ გავაშუროთ მაგის ბაზაზე. ო, წყნარად გავიდეთ. გავი წამა, ხო. დაიცა საჯანდაბაში, აქეთ ხო? კი, კი, მაცა. აი, იქედან გავდიოდით. აქეთ არ იქნება გასაწრომი? დაბლოკილია, დაიცა. ცოტა წესები დავარღვიოთ. უფრო ადის მანქანა ხო არის? ჰა? აბა რა. დაიკიდე ეს. ხო. აა, პროცესზე კი არ ვივლიდით. ჩემი. ვა ვა ვა. რამდენი მანქანა რა საძობია. კაი, კაი, ახლა იცი რა ვქნათ? ისა, ხო, ყველაფერი მაქვს. ეს მანქანა გავაკეთოთ, გაგე? ნახე უჭის, მეოთხეში ვეღარ თავს, მესამეში იჭედება. ბომბში ეცოდინება რაღაცა. ძმა, მაგა ყველაფერი იცის. ხო იცი რა ხდება, აი, როგორც ველოდით, ჩაკეტილია კარები. რაიცა აქვე მივაყენოთ, როგორ დაგვინახონ. მოდი. დაიცა, სადმე ისეთ ადგილად გავხსნათ კომპიუტერი. მოდი აქ კომპიუტერის რაღაც მანქანის თავს. ფლეშკა სად არის? მოდი გავუკეთოთ. ამ კომპიუტერს ხო აქვს ფლეშკის კი აქვს, აი, გავუკეთე. კაი, აბა ნახოთ. ესა App Market-ი ნოუთი უნდა არ გვიყენია. წამონახავ. ხო, მიდი, შენ ამას ვაშ ნახე და მე გავაღებ მაკარებს, ვცდი. წუთი. რა ეწერა იმაში ამ ფლეშკაზე? ნახო, ფლეშკაზე ახლა გადავიტანოთ ეს და ძმა, ნუ გადადი ხარ survival-ში, ამას არ მოვჭრი. Survival-ში ეწერება ძმა, გიო VIP კრეატივ, გიო VIP survival. სო, წავიდა 3 2 1. კაი, სო, მზად არის, მზად არის. ფლეშკა სად წავიდა? კაი, დაიკიდე, დაიკიდე. მოდივარ, მოდივარ. გაიღო? გაიღო? იმუშავა? აა, ჩავიცვათ უკვე? ისა? კაი, ჩაჭი, მალე. კარგია რომ იმუშავა. შენ იქ ეს გამოვაყენოთ. კაი, ახლა სად იყო? წყნარად შევიდეთ. ბიჭო, ამას ხო ფულის რამდენს გვიხდიან ამაში? დღეს ხო იმელი გავგზავნე და რამდენი მოგივიდა? გავაჩერებ აქ. რამდენს გვიხდიან ამაში? დაახლოებით მაინც. აა და ბაზარი არა, მაგრამ დღეს რო იმელი გავგზავნე, იქ კიდე ემატებოდა, იქ მითხრას რომ ვინც პირველი დაიჭერსო, ხო, ეგ კი ბაზარი 1000 რაღაცა ექნება, მაგრამ იმელი რო გავგზავნე დღეს. ახლა რო შევამოწმე კომპიუტერი, ანუ წამოს წინ, ვინც დამჭერი 20000 იღებსო. მაგარია, 20000 იღებს დამჭერიო ამათი. ვიღაცას ვხედა, გოჩე. წყნარად ჩემ. წამო, წყნარად შევიდეთ ქვემოთ, გაიგე? იმედია არ დაგვინახოს ეს არასწორი მაფიოსი. ხო, ვიცი. მზად ხარ? 3 2 1. გოჩე, ჩუმა, ჩუმა. დაგვინახა, დაგვინახა. გამოიწი. დავუშვი, გაიკიდე, გაიკიდე, გაიკიდე. სად წავიდა ძმა? სად წავიდა? რა აცინებს? ეს რა არის ტელევიზორზე? სად წავიდა ვაფშე? სადღაც დაიმალა, ხო. რამე არ იქნება. რაღაცა იქნება აქ, რამე იქნება, კაროჩე. ეს რა არის? ნაძვის ხეულებს მაფიოზი. რა არის, რა არის? სად იპოვე, სად იპოვე? აქ? რა წერია მაჩვენე? რა არის? გასაღები, რისი გასაღებია? ეს რა არის? შეხედე, რაღაცაა, ნახე, კიბეებს ხედავ. ჩავიდეთ? გავრისკოთ? აი და კაი, მე გამოიწი, დავაჭირო. მე ცოტა იქეთ, ის გავუკეთე. აჩე, ეს ვინ არის? იარაღი მზად ქონდეს. ნახე ძმა, თავიანთი ის იმაში გავიჩითეთ. რომელი ჯობია? აი იგივეა დაჟე თითქმის. რატოა იგივე? დამთხვევა დავიჯერო ასეთი? ნახე იგივე გვაცვია. ო. მასე ძალიან დაემთხვა? ეს რა არის? რა არის ეს? რა შვება? ვა, ჩავარ! ახ, ჩემი. სად დავარ ძმა? გაიღვიძე, კომბო. ახ, ვახ, თავი ძალიან მე ეს ხო? ამას აქ რა უნდა? შიშო ვიდეო დასასრულს მიახლოვდა. გაიგებთ რა მოხდება შემდეგ სერიაში. თუ მოგწონთ ჩვენი ვიდეოები, გთხოვთ, ძალიან გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი და დალაიქოთ ვიდეო. ასევე შეგახსენებთ, რომ თუ გინდათ შემოგვიერთდეთ სერიალებში, უბრალოდ ანუ დაგკომენტარეთ და შემოგიშვებთ რა, ანუ გააჩნია უნდა იყოთ 13 პლუსი და რაღაც წესები გვაქვს. და ყველაფერს თუ ასრულებთ, მაშინ პრობლემა არაა და შემოგიყვანთ. ახლა ჯობია ჩავჯდეთ შემდეგ ვიდეოში..